ქუთაისში თეთხიძე აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სახელოვნებო კვირეულის ფარგლებში მოდების ჩვენება გაიმართა. ეროვნულ მოტივებზე შექმნილი სამოსი საინჟინრო ტექნოლოგიური ფაკულტეტის გამოყენებითი დიზაინის დეპარტამენტის ლექტორებმა და სტუდენტებმა წარმოადგინეს. დღევანდელი ღონისძიება კონკრეტულად მიეძღვნა ეროვნულ მოტივებზე შექმნილი სამოსის ჩვენებას, რომელიც საინჟინრო ტექნოლოგიური ფაკულტეტის დიზაინის დეპარტამენტის მიერ მომზადდა და ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ის იდეა, რაც პატრიარქის მოწოდება გახლავთ, გარკვეულწილად უნივერსიტეტში ხორციელდება და ვფიქრობ, რომ და იმედს გამოვთქვამ იმისას, რომ უფრო ფართო საზოგადოების წინაშეც იქნება აღნიშნული ჩვენება ნაჩვენები. მე მგონი ყველასთვის საინტერესო იყო, იმიტომ რომ გადაწყვეტა იყო სხვადასხვა კუთხური ელემენტებით კოსტიუმებში და ჩვენ დიზაინერებმა ყველაფერი გავაკეთეთ. თუმცა პედაგოგებთან ერთად ჩართულები იყვნენ სტუდენტებიც. მათაც ძალიან დიდი შრომა გაწიეს, დიდი მადლობა უნივერსიტეტს, იმიტომ რომ დიდი წვლილია მათი. ანუ დაგვაფინანსეს, ყველანაირად ხელისშეწყობა გვქონდა და რა ვიცი, მე მგონი ყველაფერი კარგად დამთავრდა. და ლამაზი საღამო ვაჩუქეთ ერთი კიდევ ქუთაისს.